ჩვენს ახალ სეზონს ხსნით არაჩვეულებრივი გარემოდან, აჭარის სანაპიროდან, კერძოდ კასტელო მარედან, აი ამ არაჩვეულებრივი მართლაც ადგილიდან, სადაც საოცარი გარემოა, საოცარი სილამაზეა და იდეალური სიტუაცია სასაუბროდ ინტერვიუ შესაწერად და აი ჩემი პირველი სტუმარიც მოვიდა, ჩემი ძვირფასი მეგობარი, ყველას მეგობარი და ამ სასტუმროს განსაკუთრებული სტუმარი ნიკოლოზ ტოლკინი. სალამი ქართული თეატრი ჩვენ ვამაყობთ, ვინც მოგვიტანა და ესეც სიმაღლეზე გადმოხვდა. ჩვენი ვალია რომ ის ხალხი გვახსოვდეს, გავიხსენოთ, ან შევინარჩუნოთ და განვავითარდეთ. შენ ხო მარტო არ ახარ? ეს უნდა მეთქვა. არის ოჯახი. კი ბატონო. მშობლები, ქალიშვილი, მეუღლე, ყველანი. ამიტომ ამ დროს ისე ხდება, რომ შენი თავისთვის ვეღარ ხარ. განცდის ადგილია იქ, ემოციის ადგილია იქ, რწმენის ადგილია ტაძარში, ხო? ამიტომ თითქოს იქ უნდა იყვაბა, სად უნდა იყო. მე უნდა გამეგრძელებინა რაღაცა ცხოვრება. არა დაცემულს, აი ფეხზე დამდგარს, ხო?